განათლების მულტიმედია ცენტრმარტი ონლაინ კონფერენციას უმასპინძლა. კონფერენციის თემა იყო მოსწავლეთა სამოქალაქო მონაწილეობა და ახალგაზრდების როლი დემოკრატიული სახელმწიფოს ჩამოყალიბების პროცესში. კონფერენციის განმავლობაში განათლების მინისტრის მოადგილემ ალოდა გოგლიჩიძემ პასუხი დასა სკაიპის მეშვეობით რეგიონებიდან მიღებულ მოსწავლეთა შეკითხვებს. პროგრამა მუშაობს საქართველოს ყველა რეგიონში და ქვეყნის მასშტაბით $740-დან თანამშრომლობს. საინტერესოა, რომ ჩვენი მოზარდები, ჩვენი მოსწავლეები ინტერესდებიან სამოქალაქო აქტიურობით, სამოქალაქო ცნობიერების ამაღლების თემატიკით და ეს მრავალფეროვნება, ეს აქტიურობა, ვფიქრობ, რომ არის ნამდვილად წინაპირობა იმისათვის, რომ ქვეყანა, რომელმაც აირჩია დემოკრატიზაციის გზა, იყოს წარმატებული და მიაღწიოს რეალურ შედეგებს. რეგიონებიდან ჩაგვერთენ მოსწავლეები, სულ 100 მოსწავლე, ყველა რეგიონი გახლდათ წარმოდგენილი და გარდა ამისა თბილისში მცხოვრები მოსწავლეები სტუდიაში გახდნენ. ისინი უსვამდნენ შეკითხვებს ბატონალუდას მოსწავლეების სამოქალაქო მონაწილეობასთან დაკავშირებით. ეს მოგვეცა საშუალება ონლაინ კონფერენციაზე კითხვები დაგვესვა მინისტრის მოადგილესთვის, ალუდა გოგლიჩიძესთვის, ჩვენთვის საჭირო ინფორმაციაზე და მივიღეთ მისგან ძალიან საინტერესო პასუხი.